საქართველოს პრეზიდენტმა ოპერის სოლისტი ცისანა ტატიშვილი ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენით დააჯილდოვა. ჯილდო სახალხო არტისტმა, ქართული, საოპერო, ხელოვნების, განვითარებისა და პოპულარიზაციის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის მიიღო. მიხეილ სააკაშვილი პრეზიდენტის სასახლეში შეკრებილ ხელოვანებს ცისანა ტატიშვილის დამსახურებაზე ესაუბრა და ყურადღება მის განსაკუთრებულ ნიჭზე გაამახვილა. ჩვენთვის წარმოუდგენლად დიდი პატივია ქართული სახელმწიფო სახელით მისთვის იმ ორდენის გადაცემა, რომელიც ნამდვილად ატარებს მის სახელს, კერძოდ წვლილისთვის ორდენის ერთ-ერთი მთავარი საქართველოს ჯილდოსი. როცა ეს ორდენი შეიქმნა, თუ ვინმე შეიძლება გეთქვა, რომ ერთ-ერთი პირველი უნდა მას მიცემოდა, ეს არის სწორედ გაბატონი ცისანა. ჩემთვის მოულოდნელი იყო დღევანდელ დღეს გავიგე, რომ მაჯილდოვებდნენ. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ბატონო პრეზიდენტო. მადლობა.